დაგიბრუნდით მორიგი ვიდეოთი და დღეს ჩვენ ვითამაშებთ Brawlers. მოკლედ მეგობრებო, მე ვცხოვრობ შელისთან, იმიტომ რომ ღარიბი ვარ და აქ არის ჩემი ნივთები ეხა, მოიცა? აი ეგ არის, ყველა ნივთი აგერ არის, gold coin-ებიც ავიღოთ და ავიღოთ ასე ეგ არის. ვა, შელი, რა ვახარ? ვა, ნიკა, გაიღვიძე? ხო, გავიღვიძე. იცი რამდენი ხანი გეძინა? ხო, რავი, დღეს გვიან გამეღვიძა. მოკლედ მე გავალ გარეთ. ესე იგი, ესეც Brawl Town-ი. ვა, ბულ, ნიკა რამდენი ხანი გეძინა? მერი გეძახდა წეღან. სპაიკი? სპაიკი მეძახდა? კი. კაი, მაშინ წავედით ეხა მერიაში. აი ეხა შევიდეთ მერიაში, ესე იგი და ვა, ზუდო ელ პრიმო ისა მერი მაღლაა, სპაიკი მაღლაა? კი, მაღლაა. ოკეი, ავიდეთ მაშინ მაღლა. სპაიკ! სპაიკ, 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 სპაიკ. ზუდ სპაიკ რა ვახარ? დილა მშვიდობისა ნიკა, ნუ რაღა დილა, მაგრამ ხო, მადლობა სპაიკ. მოკლედ რაზე დაგიბარე, როგორც იცი ჩვენ ცენტრალური მოსახლეობა ვართ და ვალდებულები ვართ ყველა ქალაქი დავიცვათ. ეგ ცოტა უსამართლობაა, მაგრამ ოკეი. დღეს გავიგე რომ ბრავლეციის ბანკიდან რობოტებმა gold coin-ები მოიპარეს და უდაბნოში დაბანაკდნენ. ხო და შენ უნდა წახვიდე და ის gold coin-ები მოიტანო, აქ მე კი დავაბრუნებ. ოკეი, არა მგონია შენ დააბრუნო, მაგრამ სად მიდიხარ? აი, შეჩემო გეთქვა რა. რაღაცა რა მგონია ეგ gold coin-ები დააბრუნო, მაგრამ მარტო რო წავიდე აუცილებელია, ანუ შემიძლია ვინმე წავიყვანო ბული ან ვინმე? კი, შეგიძლია. ოკეი, ჯიგარი ხარ. კაი, წავედი მაშინ მე და დავუძახებ ეხა ბულსას, ჩავედით დაბლა. ესე იგი. ჩამოვედით. კარგად ელ პრიმო, აბა მე დავალებაზე მივდივარ და ოკეი, კარგად. კაი, წავედით დავუძახოთ ეხა ბულს. ბულ! კაკუ კაკუ ბულ, კაკუ კაკუ. ხო. ზდ ბულ, ზდ. მოკლედ სპაიკმა რაღაცა დავალებაზე უნდა გაგვიშვას, ხო და წამოყვები, დამეხმარები? ხო, ვიცი. ოკეი, წამო მაშინ და წავიდეთ ეხა ცხენ. გაიხარე შელი? კი, დაგეხმარები, ხო და წამო, წავიდეთ. მოვიდეთ ცხენებთან. ბრ რა ვახარ ცხენებო? გამოვიყვანეთ ეხა. წავედით ეხა. დავაი გავედით ქალაქიდან. აუ, რა ნელი ცხენი მყავს. ირბინი დედა. უფ, რამდენი ხანია მოვდივართ ბულ წამო რა. რით სად არიან ძმა ისინი? სად ჯანდაბა. ჰო ჰო ჩუ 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 ჩუ. არ შეგვამჩნიეს, ჩაიკუზე ბულ ბულ ბულ. ჩაიკუზე ჩაიკუზე. იქერ არიან მატრაკვეცობენ რაღაცას. რა მაგრა გავძარცვეთ. რა დებილები. ხო, წამო ჩუმად ჩაიკუზე და წამო ის. ასე ჩუმად ჩუმად. ვერ მიხვდნენ ვაფშე. ვაფშე ვერ მივხვდით კაცო ეხა. მოდით აქა! აე, მოდით აქ თქვენ. მოკვდი შენი, სადა ხარ? მოკვდი შენი, მოკვდი რობოტი, მოკვდი, აიგრე ერთი მოვყარე. შენ მოდი აქ. აი ესე, გაჩერდი, აიგრე, დაი. ქარა გითხარი, სად დაგავთ gold coin-ები, სად ამალავთ ბიჭო, ჩქარა, ამოღერღე. ჩქარა. არაფერს ვიტყვი. მე არაფერს იტყვი და დაიწვი ჩქარა. ცეცხლში დაიწვი შენი, დაიგრე, დაიწვი იგრე. შენი, ვა. დაიწვი თქო, აი ეგრე რა. კაი, ეხლა gold coin-ები, აუ, არ უნდა. კაროჩე არ გვეუბნებოდა მაინც, სად არის ეხლა gold coin-ები? სად უნდა ვნახოთ? დაიწვი დადანა ტიპი. დადანა, მაგრამ gold coin-ები სად არის ეხლა? აბა, კარავში ვნახოთ, არ ვიცი. აა, ესენი გატეხე, აბა იქნებ ამის ქვეშ იყოს დამალული. გატეხე, აბა. იპოვე? ოპა, ოპა, აგერ არის. აბა აქ თუ არის. ოპა, აქ ქონიათ იმ დამპლეებს. კაი, ზოგი შენ აიღე, ზოგს მე ავიღებ, მიდი. კაი, ეგ არის, ამოვიღეთ, დავაი. ეხლა დავგაზოთ. აუ, ცხენები ვაფშე სად არიან? ცხენები არ დაგვიბია. წამო, ბუ, წამო. აგი, აქ არიან ცხენები, აქ არიან. და წავასხით ეხლა და იქნება სპაიკმა ცოტა მაინც გადაგვიხადოს, თორე მე ღარიბი ვარ, ხო იცი? მოვედით როგორც იქნა Brawl Town-ში, ბულ. მოდი დამღლელი იყო იმენა რა. მოიცა, რაც გქონდა gold coin-ები ინვენტორში მომე და ცხენები შენ დაამტვრიე და მე მივიტან ამ gold coin-ებს. კაი, ეგ არის. დავაი. გამევსო? კაი, შევედით ეხა მერიაში. ელ პრიმო კიდე ერთხელ გამარჯობა. სპაიკ, სპაიკ. ზუდ კიდევ ერთხელ. ხო, მოკლედ ესა მოვიტანეთ რა, მოიცა დაგიყრი ეხა, მოიცა, დაგიყრი ეხა. აჰა, ძმაო, შენი იყოს ეს gold coin-ები. აჰა, ეგ არის რა, მოკლედ, აიღე. ყოჩაღ, ქაია, ქაია, აჰა შენ ბონუსი. ბონუსს მაძლევ დაჟე. ოპა! ჯიგარ. ხო, ისა 6 სტაკი მომე. კაი, სამ სტაკს ბულს წაუღებ. ხო. კაი, აბა. პაკა და კიდე შემოვალ ხოლმე მერე. დამიძახე რო რამე. კაი, პუკ. კაი. ესე იგი წავედით, ბონუსი მოგვცა და ძალიან კაია, იმიტომ რომ გოლდ ქოინების უკლებობა მაქვს. წავედით ეხა ბულთან. კაი, ელ პრიმო არ ვიცი დღეს კიდე გნახავ თუ არა, მაგრამ პაკა, კარგად, შემძინარა. ბულ! აი, მაშინ ისა მოკლედ სპაიკმა ჩემთვის ეს გამომატანა ბონუსი და აჰა, სამ სტაკს ჩემთვის დავიტოვებ, სამ სტაკს შენ მაქვს. კაი, აბა, კარგად, ისა შეხვედრამდე..